1974 წელს თბილისში ბავშვთა ხელოვნების გალერეაში 6 წლის გოგონას ასამდე ნახატი გამოიფინა. მაშინ თბილისში ყველა ერთ საოცარ ბავშვს ელაპარაკობდა. ამბობდნენ, რომ იგი ხელის ერთი მოსვით მთელ ფურცელზე საოცარ ფიგურებს ხატავდა. საოცარი კი ის იყო, რომ ხატვა წლის და 10 თვის ასაკში დაიწყო. მაშინ მშობლები ფიქრობდნენ, რომ ყველა ბავშვი ასე ხატავდა. ხატავდა იმას, რაც უნდოდა, როცა უნდოდა, როგორც უნდოდა, აბსოლუტურად არაფერში არ ვერეოდით. არც მაშინ, როცა გვეგონა, რომ ყველა ბავშვი ასე ხატავს, და არც მერე, როცა დარწმუნდით, რომ ყველა ბავშვი ასე არ ხატავს. და ეს თავისუფლება ალბათ უკვე აძლევს საშუალებას, რომ გადმოიტანოს ის, რაც შეგვიძლია. ძირითადად იყო სიკეთისა და ბოროტების ბრძოლა. რაღაცა პრეისტორიულ ცხოველებს თუ ფრინველებს თევზებს მე რომ მოვიდოდნენ სპეციალისტი მაბოდენ როგორ არა ეს ჩვენ ვიცით ეს იყო როდესღაც ამდენი მილიონი წლის წინ ის რაც მილიონი წლის წინ იყო ფურცელზე მხოლოდ ერთმა მათგანმა გადმოიტანა რუსუდანი მოქანდაკე ვახტანგ ფეტვიაშვილის და ფილოლოგ მანანა აბრამიშვილის უფროსი ქალიშვილია ამ ოჯახში ხუთმა ბავშვმა მართლაც ბედნიერი ბავშვობა გაატარა ბავშვი უბრალოდ არ უნდა დაჩაგრო რა ეს თვითონ აი უფროსმა თავისი იმით გავლენებით ბავშვი თვითონ იყო საოცრებლად დამოუკიდებელი რამხელ თემა ისევე ვაძლევდით ბავშვებს მუშაობის თავის ესე იგი ყველანაირად ცდილობდით რომ ესე შეგვეწყო ხელი აი ეს კი არ კარნახოთ მაგრამ აი ეს რომ ეს სწორედ წასულიყო იმათი ეს პროცესის ის და საერთოდ ყველაფერს მე მგონი ყველა თავისებურია მაგრამ ყველა ეს კაი ადამიანია ჩემს აზრით იმდენ აი არც ერთ აი ესეთი არანაირი არასოდეს ბოროტი განზრახვა არ ქონია. ასე ვიაქ თურთიერ დამოკიდებულებაც ერთმანეთში ეს რძლებიც ეს სიძეებიც ყველა ესეთი ერთმანეთთვის შესაბერისი არიან და ძალიან ესეთი თბილი და ესეთი ჩამთელი სიტუაცია რა ოჯახში ფაქტიურად. ამბობენ როგორც საძირკველი უნდა ბავშვობაც ასეთი საძირკველია რომ ზნეობრივად დაეყრდნო მერე. ცდილობდით მაგალითი მიგვეცა. და ეს მაგალითი გული კიდევ უკეთ მოქმედებს ვიდრე შეგონება. თავი რა შვილის აღზრდაში? სიყვარული ყურადღება. და კიდევ ხალისი ალბათ ძალიან დაბინდოდა სვანერად არ უნდა შეგეძლოს. სახლში სადაც დიდი სიყვარული იყო, დროის უმეტესი ნაწილიც ბავშვებს ეთბობოდათ. აქ ხშირად იმართებოდა საბავშვო წვეულებები, კონცერტები და ბუნებრივია გამოფენებიც. შაბათ კვირას კი თბილისის ირგვლივ ზურგჩანთებით მოგზაურობა მაშინაც კი დარდაუვალი იყო, როცა ოჯახის უფროსი მივლინებაში იმყოფებოდა. იმ დღეებში ლაშქრობის ხელმძღვანელი დროებით ბაბუა ხდებოდა. ახლა მშობლები იხსენებენ, რომ შვილები დამოუკიდებლობას მაშინ შეაჩვიეს, როცა მათ მოქმედებას ყურადღებით მხოლოდ შორიდან შვილების საქმეებში ჩარევის გარეშე აკვირდებოდნენ და შენიშვნებს მხოლოდ რჩევა დარიგების სახით იძლეოდნენ. ასე მათ დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება ისწავლეს. უფროსები არც ხუთი ბავშვის ჩხუბში ჩარეულან როდესმე. არა, ჩარევით ძალიან აკლებათ ვერეოდით, იმიტომ რომ ну ახლა ერთმანეთს რო აწყენებდნენ ერთმანეთთან უფრო ადვილად ახერხებდნენ ხო მე ისო შეერიგებას იმიტომ რომ შენ რო ვერეოდით უკვე რაღაც სხვანაირ რაღაც ხდებოდა რომ მიკერძოება ხდებოდა თითქოს და ამიტომ ჯობდა უფრო დამოუკიდებლად თვითონ გადაეცხო და თავიანთი ეს ურთიერთ დამოუკიდებლობა ყველაზე მთავარი ჩემის აზრით რაც არის და რასაც ვთქვათ შემოშობლებმა მიაღწიეს ის რომ არასდროს ერთმანეთში არასდროს ერთმანეთში სერიოზული კონფლიქტი არ ქონია არც დაძმებს არც ვთქვათ შემოსულ დაძმებს რაღაც შეიძლება ყოველთვის არ მოგეწონოს არც შვილის არც შვილიშვილის რაღაც ვუთმობ მე შენ იმას დაუტომ ის იმას დაგეთმობ და რაღაცა ჰარმონია იქნება შეიძლება ესეთი ის არ არის რაღაცა განსაკუთრებული ჰარმონიული და ყოველთვის რაღაცა ბალანსი ყოველთვის ბალანსის შენარჩუნება შესაძლებელია ყოველთვის რომ იყოს მაისპურ დადებითი აურა ყოველთვის ოჯახში დათმობის ხარჯზე სახლში სადაც ბავშვობა დაატარეს დღემდე ერთად ცხოვრობენ ყოველ საღამოს აქ მშობლების ოთახში იყრებებიან და ერთმანეთს მთელი დღის ამბებს უამბობენ ხშირად ერთ სტამზე ორსაც უწევს დაჯდომა რადგან სახლში მართლაც ბევრნი არიან მე ხა შეიძლება ვეთქვა ვერ მივხვდეთ რამდენი ვარ ხუთი დაძმა ხუთ დაძმას ყავს ზეგეთ მეუღლეები ორი შვიდი ბავშვი ოჯახში დანარჩენ რამდენი ვარ ეს დიმას სახელოსნოა
აქ მოხვედრა მხოლოდ ფანჯრიდან შეიძლება. ერთხელ პატარაობისას სასადილო ოთახის ოთხივე კედელი მთლიანად მოხატა. პატარა შემოქმედის შედევრი მშობლებს წასაშლელად დაენანათ და სახლის ის ნაწილი 20 წელი დაურემონტებელი იყო. ასეთი ძლიერი ნიჭი მგონია, რომ მაინც არის ხოლმე დიდი სულიერი წინაპირობის შემდეგ. როდესაც 16 თაობა უწყვეტი ხაზი ერთი მხრიდან არის სასულიერო პირების. აი ნამდვილი სასულიერო პირების, რომლებიც ესე იგი თავგადადებული მოღვაწეები იყვნენ, როგორც პედაგოგებიც, როგორც მოძღვრები და რუსუდანს ჰქვია დედაჩემის სახელი, ანუ რუსუდან გურამიშვილის. ისე გაგზავნა დედამ, რომ სულ ესმესმოდა. თუ კაცი თავად არ არ გაწუდე გვარშულობა, თუ კაცი თავად არ გაწუდია გვარშულობა. ამიტომ ამაზე ხაზის გასმა ცოტა არ იყოს, მერედება ხოლმე კიდეც. დედაჩემის მამა სანდრო გურამიშვილი იყო და პაპა ლონგინოს გურამიშვილი. ეს ლონგინოს გურამიშვილი იყო ილია ჭავჭავაძის მეგობარი. და ნუ როგორც ახლა ბებიაჩემისგან ვიცი, ახლა ეს არ ვიცი რამდენად სარწმუნო წყაროა. კარგი მეგობრები იყვნენ და ოლღას არ ატანდნენ და ბიძაშვილი იყო ოლღა დედაჩემის პაპის. და შეახვედრა ალბათ წავიდნენ ერთად წეულებაზე. მოტაცები და ეს არ ვიცი რამდენად ასე იყო თუ არა. ოჯახის ახლო წინაპარმა მხატვარმა დავით გურამიშვილმა კი საქართველოში პირველი მხატვართა კავშირი დააარსა. გურამიშვილების შთამომავალი მანანა აბრამიშვილი პროფესიით ფილოლოგია და მრავალი წელია თოჯინების სახელმწიფო თეატრში ლიტერატურული ნაწილის ჟანრია. ქალაქში ჩაგიწყებულიანი ქალები, თოკი დღვინოთ ჩაგდგი, ბებიას გაუხარ. ქალაქში ჩაგიწყებულიანი ქალები, თოკი დღვინოთ ჩაგდგი, ბებიას გაუხარდება. გამარჯობათ. ახლა 44 წლის არის და თოჯინების თეატრის დირექტორია. მაშინ კი, როცა რუსუდანი გაიცნო, თეატრალური ინსტიტუტი ახალი დამთავრებული ჰქონდა და განაწილებით სწორედ არ მოხდა. თუმცა თეატრთან მჭიდრო კონტაქტი სტუდენტობის დროსაც ჰქონდა. ყველაზე ხშირად ურთიერთობა მომავალ სიდეთრთან უწევდა. ერთ დღეს რუსუდანი დედასთან სამსახურში მივიდა. მაშინ მეათე კლასში იყო და ვეფხის ტყაოსანზე მუშაობდა. და პირველად მაშინ ნახე ესე ცოცხალი რუსუდან ფეტვიაშვილი. ძალიან გამიხარდა რომ გავიცანე, იმიტომ რომ პრინციპში აღმოჩნდა რომ ისეთივე საინტერესო ადამიანია, როგორი საინტერესო შემოქმედებაც აქვს. რომ დავინახე მაშინ, მე პირადად მაშინ მივხვდი რომ მეყვარს, იმიტომ რომ მეყვარს კი არა, მაშინ მივხვდი რომ ეს ადამიანი არის ძალიან კეთილი, ძალიან განათლებული, ძალიან სუფთა და რომ დავინახე ამ წუთში მივხვდი მაგას და უბრალოდ გული დამწყდა რომ მაშინ მეათე კლასში ვიყავ, ის უკვე თქვა ინსტიტუტს ამთავრებდა და ვიფიქრე რომ მეერაფერ საერთოდ ვერ გამოვნახავდი. თუმცა ერთმანეთს ერთი წლის შემდეგ კვლავ შეხვდნენ და დამეგობრდნენ. ლაპარაკით გართულებს ხშირად ფეხით ნახევარი ქალაქიც გაუვლიათ. ყოველთვის ძალიან სიამოვნებდა მასთან ყოფნა და თქვათ ეს უკვე პირველი ნიშანია იმისა, რომ ადამიანი მოგწონს და გიყვარს ხო, სწორია. როგორც კი მივხვდი, მაშინ უთხარი ამის შესახებ. უბრალოდ მითხრა მიყვარხარო, უთხარი მეც მიყვარხარ მეთქი და მაგითი დამთავრდა ჩვენი სიყვარულის ახსნა. მე მიყვარს ის, რომ აი ამას ყველაფერს ჩვეულებრივად გააკეთებ, აი უბრალოდ და აი ამ უბრალოებაში გაცილებით დიდ სილამაზეს ვხედავ, თორსა იმას მოუნდება, მეუნება ხოლმე რომ მიყვარხარ, როცა მე მომინდება, მეუნები რომ მიყვარხარ. ანუ როცა რაღაცნაირად გრძნობ რომ მართლა გიყვარს, ხო?
ქორწილი ქონდა სახლში. ჯვარი დავწერთ მე რამდენიმე წლის შემდეგ სამთავროში. ესე მარტო მე და თემური წავით ყველას გარეშე. იქვე ავიყვანეთ მე ჯვარეები. ამაი პრემის მეუღლე იყო ჩემი მეჯვარე და თემურის მეჯვარე იყო სტიქაროსანი იქაური სამთავროს მონასტერში და ესე რა რომანტიკულად ჩვენთვის ეს რაღაც ესე გვინდოდა მარტო ყოფილიყავით და ასე დავაწერეთ ჯვარი 22 წელია ერთად არიან. ამ ოჯახში მიიჩნევა, რომ კარგი ცოლქმრობა კარგ მეგობრობას ნიშნავს. ერთად ბევრი განსაცდელი გამოიარეს, თუმცა მათთვის მთავარი ის არის, რომ ერთად იყვნენ. ყველაზე მძიმე წუთებშიც კი მომხიბვლელ წინადადებაზე უარი თქვეს და არ საქართველოში ოჯახის დანარჩენ წევრებთან დარჩენა ამჯობინეს. სანამ აქ იყო გაჭირებული მდგომარეობა საქართველოში, ეს სამოქალაქო ომი, ეს ჩვენ ვიყავით თბილისში. მიუხედავად იმისა, რომ ვაპატეჟებოდი რომ ყოფილიყავით კანადაში სამუდამოდ წავსულიყავით და გალერეა გაიხსნა ჩვენთვის და სამოდელო სახლების ნაჭრები გაეკეთებინეთ. Ну, რაც ქვეყნის რაღაცა იყო ასეთი მაგის გასი. Და ჩვენ სამუდამოდ წასვლაზე ვარ ვთქვით, იმიტომ რომ მაშინ ესეთი ხალხი, ესეთი ის იყო მდგომარეობა, რომ თითოეულ ადამიანს როცა მიდიოდა ვიღაცა, ვისაც შეეძლო, ჩვენთვის ეს იყო უდიდესი დანაკლისი. უდიდესი დანაკლისი, რომ ფიქრობ, თუ ყველა გაიხვეტა ამ ქვეყნიდან, მაგრამ ვიღა დაურჩევით ფიქრობდი სულამას და აკეთა გამოდი და ვფიქრობდა, ვისაც წასვლა არ შეუძლია, ისინი შეხედან და რა ისინი მარტო ისხდნენ აქ და მაგრამ ვისაც შეგვიძლია დავკრათ ფეხი და ყველამ გავიქცეთ, არ წავედით არსად. არ წავედით არსად, ძალიან ძიმედ გადავიტანე მე პირადად ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ იყო უშუქობა, უდენობა, უსახსრობა. აი ზე მახსოვს რომ გაყინული ვიჯექი სახლში. შუქი არისო და რაღაც აი დღის სანამ დღის შუქი იყო ესე ვიჯექი პალტოში და იმაში და ესე მუშაობდი ხატავდი ჩემ მეუღლე მიჭიმავდა ტილებს мама ჩემი მიგრუნტავდა აი ეს პირობებიც ესე თქვა გადავიტანეთ გადაგვეტანინა რა თქმა უნდა ერთობამ დია სახლისობა არ მიწევს ზირთად იმიტომ რომ ვართ დილასე გამოდივარ თოთანია სახლიდან გალერეაში ამ სახელზე გალერეა სახელოსნოთ არის ხა გადაკეთებული და სალომით და ჩაიდა მის ხელს აი მუცას ხო და მოიწევს ფული და იყოფნა მუშაობა და დასახლება ნაკლებად გამოდის სიმართლე რომ იყოს ხადესხონარი გაგება არსებს კარგი ცოლის. არა ზოგიერთი ცოლი, კარგი დიასახლისი, კარგი რომელიც ყუდროებას ქმნის, რომელიც რაღაცა სიმშვიდე შემოაგ. მე არ მგონია ეგეთი ცოლი იყო, რომელიც ყუდროებას ქმნის და რომელიც კაი დიასახლისია, მაგრამ ვარ ძალიან კარგი მეგობარი. ძალიან კარგი ხარში დგება შემიძლია სამაგიეროდ. თვლი რო თქვათ ისე ვერ ვახერხებდი და ვერც ვახერხებ ალბათ ახლა გვერდით გომას როგორც და ვიდგე. ანუ მე ვთვლი რომ გაცილებით მეტი ეკუთვნის რუსიკოს, იმიტომ რომ ის არ არის უბრალო ადამიანი, ხელოვანი საერთოდ თავცველია, იმიტომ რომ შეუძლებელია იყო ძალიან დიდი ხელოვანი და კონდეს დაცვა. მაშინ ვერ შეძლებ აი მის მიღებას და შემდეგ გადმოტანას, რასაც აკეთებ შენ შემოქმედებაში. რუსიკოც რა თქმა უნდა ასეთ ხალხს მიეკუთვნება. ის რაც ჩვენთვის შეიძლება ჩვეულებრივი იყოს, მისთვის არის ძალიან ტკივნეული. მე ეს იცით თეორიულად, რა თქმა უნდა, ვიცოდი ეს ყველაფერი თეორიულად, მაგრამ სულ სხვა არის, როდესაც ამ ყველაფერს პრაქტიკაში აწყდები და გიწევს ამ ყველაფრის გაანალიზება და შენ თავზე გადატანა. როდესაც ხედავ, რომ აი ადამიანს მაგალითად არ შეუძლია გულგრილად გაიაროს თუ რაღაცა ქუჩაში რაღაცა პრობლემა არის. თქვათ, ადაი როცა არ შეუძლია ღამე თქვათ კატის კნუტის სადღაც ხმის გაგება და აი უნდა გაგაღვიძოს და გითხეს წამ რამე ხო არ უჭირს იმ კატის კნუტს ხო? თავიდან ძალიან დიდი შოკი იყო ეს ჩემთვის. Ну როგორი ეხა რომ ღამე წამოდგე, ჩაიცვა და წახვიდე სადღაც ჩაბნელებულ ქალაქშიდან. ეძებო კნუტი და ხშირად მართლა რაღაცა პრობლემებში იყვნენ ხოლმე ისაც. ზღალი კნუტები რომ დახმარება ჭირდებოდათ. რო თქვა რომ ხარაზდროს კომპლექტი არ ქონდა თქო რაც სასაცილო გამოა, იმიტომ რომ შეუძლებელი აბსოლუტურად თანაცხოვრების პირობებში რომ ადამიანს არ ქონდეს კონფლიქტი. უბრალოდ პატიება შეგვიძლია გადალახვა, შეგვიძლია შერიგება, შეგვიძლია, ну თუ შენ თქვილო დამნაშავე ხარ ამ კონფლიქტში, უნდა შეგეძლო ბოდიში მოუხადო ადამიანს და გულწრფელად მოუხადო ბოდიში და ისიც რა თქმა უნდა გაპატიებს თუ უყარ ხარ, ხო? ჯერ ისევ თვლი რომ საერთოდ დაუძლებელი არაფერი არა. მოგონც მართლა ესე თქვი. როგორ შეიძლება რამე იყოს დაუძლებელი თუ ადამიანი მოინდომებს და ღმერთის იმედი თუ აქვს და რა უნდა იყოს დაუძლებელი?
დაძაბული სამუშაო დღის მიუხედავად ერთად ყოფნას ხშირად მთელი დღის მანძილზეც ახერხებენ. რუსუდანის გალერეას თოჯინების თეატრთან ერთი კედელი ხობს. ორი ხელოვანის ჰობი მოგზაურობა. ამას და ისინი ხშირად ახერხებენ. გამოფენებსა თუ სხვადასხვა მოლაპარაკებებზე არასდროს მიემგზავრება მეუღლის გარეშე. უკან დაბრუნებულებს კი კვლავ დიდი ოჯახი ხვდებათ. ჩემი ძმისშვილები, ჩემი შვილები, იგივე ჩემი შვილები არიან, იმიტომ რომ ჩემი შვილები არ მყავს და ესენი არიან ჩემები ფაქტიურად და ჩვენ ძირითადად მაინც ვეყნობთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ოჯახი ვართ და აქედან გამომდინარე ამ დანაკლის არ გამს, იმიტომ რომ ჩემს მეუღლეს ეწყავს ძმისშვილები, რომელიც ძალიან ახლობლები არიან ჩვენთვის და ჩვენც დიდი ოჯახი ვართ და ყოველდღე აქ ვართ ფაქტიურად. ამ დანაკლის ჯერჯერობით არ გამიზრდით, ასე თქვა და და ყველაფერი ხდისნება და ნუ თუ ღმერთმა შვილი არ მოგცეს, ესე იგი ასე იყო საჭირო და ასე თქვა, აი ბუნებრივად უყურებ მე.